მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ უბრალოდ ჯერ ერთ პლეიზე მე დღეს გადავიღებ ლაკი ბლოკების ჩელენჯს. ნახოთ რას ვიზამთ, სანამ ლაკი ბლოკებზე გადავალ. ყველას ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმ 91 ადამიანს, ვინამაც გამოიწერა ჩემი არხი, რადგან ძალიან მალე ავალთ 100 გამომწერზე. სულ ცოტა 9 გამომწერი გვაკლია, რომ 100 გამომწერზე ავიდეთ, 100 გამომწერზე ნახავთ სპეშალ ვიდეოს, სპეშალ ვიდეო გამოვა, რომელიც უკვე გადაღებულია. აბა თქვენ იცით, გამოვიწეროთ არხი, იმედია 100 გამომწერზე მალე ავართ. მართალია გავიდა ეს დღეები, მაგრამ ყველას გილოცავთ ახალ წელს. გავიდა, მაგრამ მაინც ნათლისღებაც რომელიც დღეს არის, ძველით ახალ წელს მრავალს და ეს არის. ეხლა კი შევუდგეთ ვიდეოს. ესე იგი, ჩვენ აქ გვაქვს ხუთი სახის ლაკი ბლოკი, რომელიც რა თქმა უნდა გავხსნით ცალ-ცალკე. და გვაქვს მეორე ჩესი წყლები, რადგან წინა ეპიზოდში რაც მოგვივიდა, ყველაც გვახსოვს. კარგით, მოდით ცოტა ამ ადგილს მოვშორდეთ და დავიწყოთ პირველი ლაკი ბლოკის გახსნა. დავიწყოთ აი ამ ტრადიციული ყვითელი ლაკი ბლოკით. ხო, რაც შეეხება ბოლოს რა იქნება? როგორც სეტსაც შევკრავთ, რაც ამოგვივა, უნდა დავამარცხოთ შემდეგ აი ეს 16 მწვანე სლაიმი. იქ მაქვს პატარა პლატფორმა აშენებული, აქედან არ ჩანს. შემდეგ იქ მივალთ, დავასპავნებ ყველას ერთად და იმედი მაქვს, რომ დამავარცხავ. ხო, სანამ ვიდეოზე გადავალთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ეხლა კი შევუდგეთ ლაკი ბლოკების გახსნას. ეს ჩვენი პირველი ლაკი ბლოკი. ნუ რაც დაგვიგდო, პრინციპში არაფრად არ გვჭირდება. მოდი ახლა ვარდისფერი გავხსნათ. ვცვალოთ ხუთივე. ო, აი ეს არ მინდოდა. თან ნახეთ რამდენია. კარგი, ცოტა შორს წავალ. ეხლა გავხსნათ აი ეს ემერალდ ლაკი ბლოკი. რამე კაის დააგდებს, ეს რა არის? ვაშლი. მაგრამ მოჯადოებული, fresh apple. ვერ ვჭამ. სიტა კაი, არ გვინდა. ეხლა გავხსნათ lucky block ultra. მოდი გავათენებ, თორე დაგვიღამდა. კარგით. გავხსნათ TNT-ები, არ დაგვჭირდება, იმიტომ რომ არაფრის დაფეთქებას არ ვაპირებ. კარგი, შემდეგ lucky block-ი, ამას ქვია Destine lucky block-ი. კაი, მიწები დაგვიგდო. არ გვინდა. გადავიდეთ ჩვენს ტრადიციულ lucky block-ზე, მაგრამ ესეც არაფერს არ აგდებს. კარგი. ეხლა ვარდისფერზე. ბლოკები არ დაგვჭირდება. ჩესტი, იმედია რამე კარგია. ხო, დაქრავთვა რო შეიძლებოდეს კიდე ხო, მაგრამ არაფერს არ მჭირდება. კარგი, ულტრა ლაკი ბლოკი. ისევ იგივე, არ გვინდა. თაის ლაკი ბლოკი, რა ხდება? ისინი გააჩინა? ელო. რათ მინდა? კარგი. გადავიდეთ ჩვენს ტრადიციულ ლაკი ბლოკზე. ძლივს ხმალი. ხმალს მაინც ავიღებ. დანარჩენი არაფერი მჭირდება. კარგი. ეს ამ ლაკი ბლოკს რა ქვია? ხო, pink ლაკი ბლოკი ქვია. ო ო ო ცხრაჯერ გადამარჩენს, ესე იგი ეს ტოტემი. მშვენიერი რაღაც დაგვიგდო. კარგი, ემერალდი. აი ეს მეჩვენია ამ ხმალს. ესენი ჩემთან რატომ მოდიან? მომშორდით. კარგი, რა მოჯადოება აქვს? ო, კაი მოჯადოებები აქვს. ესე რატო ავიღე? კაი. აუ, იმდენმა მესროლენ, ხო? ესე იგი ესენი უნდა მოვკლა. ესენი რა, ეს არ მანებებს თავს. ეს არ მანებებს თავს. ეგ არის. კარგი. გადავიდეთ ულტრაზე. ო, მთავარი ეს მომშორდეს ახლა. თან წყურია. კარგი, მივალ ახლა ჩემ ადგილას. წყალს დავლევ და შევუდგეთ ლაკი ბლოკებს, ო, ესე ოდიშს რომ შორდება. ეგ არის. შევუდგეთ ლაკი ბლოკების გახსნას. ამასობაში შეგახსენებთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. სამწუხაროდ ნელა დავდივარ, წყალი რო არ მაქვს. დავლიოთ, ოღონდ 23 წამი კიდე რაღაცნაირად წამლავს, ასე რომ ვთქვათ. ეს რატო არ მანებებს თავს? კი არა, ესენი? ოხ. მომშორდით. რა დაგიშავეთ? კარგი. კიდე ორი დავლიოთ. არა ვკვდები. ნე, ერთმანეთს კლავენ, ძალიან კაი. ოღონდ ამ ადგილს ეხლა მე უნდა მოვშორდე. აი ეს. წავედით აქით. ნუ უდაბნოში არ გადავიდეთ, ძალიან გრცხელა იქ. კარგი, ეხლა უნდა გავსხათ ულტრა ლაქი ბლოკი. ო კარგი. აქ არაფერი არ მომცა რომ ჩავაგდოთ. არა, მაგრამ ეს ჩავაგდოთ. მდია TNT-ებს არ ამოყრეს. რა მოყარა რო? არც არაფერი. Hello. არ, გადავიდეთ შემდეგზე. ეს ხმალი აღარ მინდა. დავუბრუნდეთ ჩვენ კლასიკურ lucky blocks ესენი რატო ავიღე? ეგ არის. გავხსნათ არაფერი. ეს გავხსნათ. ოპ. ტოტემმა გადამარჩინა, მაგრამ აქ რა ხდება? კარგი, Emerald Lucky Block-ზე ვართ. არაფერი. მადლობა. ულტრა, ეს რა არის? ეს რა არის? ცხვრები რა ჯანდაბად მინდა. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. არ მჭირდება. არც ეს არ მჭირდება. ოპ. ქათმები და ლაპის ლაზული. დაიმონდი მაინც დაიგდო. ემერალდის ლაქი ბლოკი, ძალიან გაჭირა. თითქოს არაფერი დაუგდია, მაგრამ ეს რა არის? ისინი. არაფერი არ, უბრალოდ ასე ვთქვათ, თავებია რაღაცების. ჩესტების და TNT-ების. აი, გადავიდეთ შემდეგზე. არაფერი. მადლობა. მგონი დღეს სლაიმები გამაპარტახებენ. Lucky sheep. მოუკლავ და TNT-ები ამოვა, ხო? ეს ლაქი იყო, რო? კარგი. არ მჭირდება. ჩემ დასაბედნიეროდ. მესამედ უკვე არაფერს არ მიგდებს. მეოთხედ. ეს რა არის? იმედია კაი რაღაც. რაო? Drink me დამლიე მე. უფ! კი, კაც. რა კაი რაღაც ეწერა და მე თქვი რა არის. ნუ მოსალოდნელი. აქ დაიმონდები არ დამჭირდება თუ სოფლელი არ დასპავნდა. ასე რომ სოფლელი რო დასპავნდება, მერე მოვალ აქ. მანამდე ეს ბრონი ჩავიცვათ. ისევ არაფერი. გაიხარე. მომშორდი, არ მისროლო, დამანებე თავი. რა კარგ დროს მოვკალე. კარგი, გადავიდეთ. არა. შემდეგი, არა. შემდეგი, არა. სამწუხაროდ. რაღაც ისეთი რაღაცა, შემთხვევით ორი დავდე, არა უშავს. საჭმელებით არის სავსე, მაგრამ არ მჭირდება. შემდეგი გავხსნა. გამიწყდა გული. აირონი, არ მჭირდება. მოდი ახლა ორ-ორს დავდგამ აქ. 10. რო გავუთანაბრდე. ეს მეტი არ იტყმევინება, ხო? პატარა კი არა და დიდი ზომბი. ეს თუ პატარა? კარგი, ესეც ორი დავდგათ. აი ესე. ქოუ, არ მინდა. და ნუ ესეც არ მინდა. ეხლა ესეც ორი დავდგათ. არა. რაღაც დავკარგე. აქ რა წერია? Look up. კარგი. სამწუხაროდ, რაღაცები დავკარგე. ბრონზ კიდე არა უშავს, მაგრამ სლაიმები და კაი. სლაიმებს ბოლოს ავიღებთ. მოდი ახლა ეს გავხსნათ. მობები, მადლობა. კარგი, ესე ეხლა ეს გავხსნათ. ამან მას გამაბედნიეროს. კარგი, გავათენოთ. გადავიდეთ შემდეგზე. ეს მაპი არ არის, ხო? არ მინდა. არაფერი. კარგი. კოჭუნიები, მაგრამ არ მინდა. გადავიდეთ. არა. ხო, დღეს არ გვიმართლებს. აი, ეხლა მომცა კოინი. ჩავაგდოთ. კაი. დღეს მართლა არ გვიმართლებს. აქ არ გვინდა ქუდი. დრაკონს თავი მეჩვენია. ეს არ მიტყამს და იყოს აქ არ მოვკლავ დროს არ დავხარჯავ. კიდევ არაფერს არ მიგდებს სამწუხაროდ. კაი, გადავიდეთ აქით. ჩვენ ტრადიციული ლაქი ბლოკი რა გვიგდებს? ქეიქი. ქექი ჭამის ხასიათზე არ ვარ. ოპ, ესენი არ მიტყავენ? რა არ მიტყავენ? ვა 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 ოკეი. აღარ მომზდებ. კიდე დღეს არ გვიმართლებს ოღონდ მართლა. რაღაც უნდა ჩამოვარდეს. მარტო ცეცხლები. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. არა. შემდეგი. არა. ოპ. ძლივს. წინა ვიდეოში რომ გაგვიმართლა ეს ვიდეო, იმასთან შედარებით არაფერი. ამათ ცოტა გამივეცალოთ. აი, რატომ უნდა გამივეცალოთ? აი, აი. რამხელა აფეთქება ქონდა. გაჭედა. კარგი, გავაგრძელოთ გახსნა. ცოტა გვჭირ-, ო, ზედმეტი ლაქი ბლოკი არ გვაწყდა. ოპა, მიაუები, მაგრამ არ გვჭირდება. ისევ არაფერი, გაიხარე. ქოუები. მადლობა. აი, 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 აი. აი ეს დაიმონდები საგამომადგებოდა, თუმცა ვერ მივალ. მიზერებია. კარგი. აქედან მაინც დავუდო დაიმონდები, რაღაც კარგად დაიმთხვა. დაიმონდები კი არა, რაც კი TNT-ები არ გავკარგეთ. მაგრამ არა უშავს. არაფერი. ლაქირებით მოვკლავ და არაფერს არ დამითებს. ამით მაინც ვურტყა იმის. ო, ეს რა არის? ეს სროულობს რამეს? არა. არაფერს არ შვა. კაი, გადავიდეთ შემდეგზე. ეს რა არის? რები დაასპავ. აი, ისრები ჩამოვაგდო. კარგით, არაფერი. ლამები. კიდე გაი, ესენი მაინც არ მიტყავენ. აი, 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 აი. მაგრამ ეს ცოტა. ეს არაფერს არ მეყვება. 18 ცალი კი მაქვს, მაგრამ. აუ, თან ის ვილიჯერიც მოკლა, ხო? ო. გამწუხაროდ. კაი. გადავიდეთ ამაზე. არაფერი. შემდეგზე. არაფერი. შემდეგზე. არაფერი. კარგი. დაგვრჩა ხუთი ლაქი ბლოკი. ყველა სხვადასხვანაირი. ბოლო შანსი იმისა, რომ რაღაც კაი დავაგდო და დავამარცხო სლაიმები. ლაქი ვილიჯერი. ეს დავამშვენებდა, მაგრამ ემერალდები არ მაქვს. აი ის რატო უნდა წავა? აუ, აუ, აუ. შენ აღარ მჭირდებოდი. კარგი. ბოლო ლაქი ბლოკი. არა. და დავიწყოთ დასპავნება. დასპავნებაც არ მაცადეს. ესე იგი, ასეთი იყო ჩვენი ვიდეო, ყველაზე უიღბლო ვიდეო. იმედი მაქვს საინტერესო მაინც იყო და გაერთეთ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება. იმედი მაქვს მალე ავალთ 100 გამომწერზე და 100 გამომწერზე. კიდევ ერთხელ მიმართ არის სპეშიალ ვიდეო, რომელიც არის ძალიან მაგარი ვიდეო. ეხლა კი დაგემშვიდობებით, აპა ჰე და აპა ჰო. ნახვამდის.